ნინოშვილის ქუჩაზე უნივერსიტეტამდე მისასვლელი გზისა და ეზოს ინფრასტრუქტურის სამუშაოები მიმდინარეობს. 5300 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე დეკორატიული ქვაფენილები და ფილები იგება. ასევე მიმდინარეობს სანიაღვრე და საკანალიზაციო ჭების რეაბილიტაცია. აღნიშნულ მისამართზე მონტაჟდება ბაზალტის ბორდიურები და ძელსკამები. სარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია New Power ახორციელებს. სამუშაოებისთვის მერია 541,000 ლარს დახარჯავს. კეთილმოწყობის სამსახურის ინფორმაციით სამუშაოები მიმდინარე წლის 20 აგვისტომდე დასრულდება. მიმდინარეობს უნივერსიტეტის უკანა ეზოს და მისი მისასვლელი გზის კეთილმოწყობის სამუშაოები სულ 6300 კვადრატულ მეტრზე. აქ იგება ბაზალტის ბორდიურები, დეკორატიული ფილები და გრანიტის ფილები ტროტუარებზე დასაგებად. როდის დასრულდება სამუშაოები? ეს სამუშაოები უნდა დასრულდეს 20 აგვისტოს, მაგრამ დღეისათვის შესრულებული არის 25% სამუშაოებისა და ალბათ დაგეგმილზე უფრო ერთი თვენახევრით ადრე დამთავრდება სამუშაოები.